გაგრძელებთ ქეთი კიჭირიძესთან, რომელიც არის გასტროტურიზმის ბიზნეს ასოციაციის დამფუძნებელი. პირველ რიგში დავიწყოთ აი ამ ბიზნეს ასოციაციით, რა რაოდენობის სუბიექტს აერთიანებს ის და რა საკეთებთ თქვენ, ძალიან მოკლედ, სანამ გადავალთ უკვე შინაარსობრივ საუბარზე. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მომიწვიეთ. ჩვენი ასოციაცია დაფუძდა სულ რაღაც რამოდენიმე თვეა, 4-5 თვის წინ და ალბათ საჭიროც იყო ამის დაფუძნება, როგორც მივხვდით, საჭიროება გახდა ამისი. დაახლოებით 118 ობიექტს მოიცავთ და ესენი არიან როგორც რეგიონებში, ასევე თბილისში, სხვადასხვა რესტორნები და პატარა მცირე მარნები. აი რო შევხედო ამას მე დილეტანტის თვალით და რო ვადევნე ჩვენ თვალყურს რა ხდებოდა ბოლო პერიოდში საქართველოში, განსაკუთრებით როცა ვეცნობთ სტატისტიკებს, ყოველწლიურად იზრდება ტურისტული ნაკადები და შესაბამისად იზრდება იმკვების ობიექტების რაოდენობაც, რაც გვაქვს ქვეყანაში. რამდენად არის დამოკიდებული ეს ინდუსტრია ტურიზმზე, განსაკუთრებით აი თბილისის ისტორიულ უბანში, ეს ძალიან შესამჩნევია, ხო? რამდენად არის ეს დამოკიდებული ტურიზმზე და აი ამ ტურიზმის შენელების ფონზე რამდენად სასიცოცხლო საფრთხე შეექმნებათ მათ, ანუ ქართველი მომხმარებელი, მარტო მხოლოდ ქართველ მომხმარებელზე დაყრდნობით შესაძლებელია თუ არა აი ამ გასტრონომიულმა ინდუსტრიამ, ესე ვთქვათ, თავი შეინახოს? ფაქტობრივად ჩვენ დავედით 2009 წლის მაჩვენებელზე, აი აქედან გამომდინარე, უკვე შეგვიძლია ვიმსჯელოთ. როდესაც დავედით როდის? ანუ დავედით როცა დახურულები ვიყავით, მაშინ განმავლებული. აი ეხლა რა, ვიწყებთ ფაქტობრივად ახლიდან, იმიტომ რომ ტურისტების გარეშე ვართ აი ამ ნიშნულზე დაახლოებით დასულები. რა თქმა უნდა, უმრავლესობა იყო, რამოდენიმე ქუჩა გაიხსნეხათ, მოგეხსენებათ ახალი ქუჩები, რომლებიც მთლიანად ტურიზმზე იყო დაყრდნობილი, იგივე რეგიონებში მაგალითად ყველა მარანი ტურიზმზე იყო, იგივე ბათუმი და ქუთაისი, შაშან მაგალითად ძალიან კარგი მაჩვენებელი ჰქონდა ამ ქალაქებს და უკვე ესეთი ნიშნული მაღლა იწევდა და ეს იყო აბსოლუტური შოკი, მივიღეთ ამ ხრივ. ხო, ეს ალბათ იგივე შეიძლება ითქვას სასტუმრო სექტორზეც, რომელიც დიდწილად განსაკუთრებით აი სხვილი ობიექტები და ჩვენ ვისაუბრეთ აი ტურიზმის ხელმძღვანელთან, რომელიც ასევე ტურიზმზეა მორგებული, ანუ ტურიზმზეა მორგებული. ამას გასაგებია, ხო, მიზეზი ეს თავისი საინვესტიციო ხარჯი აქ ამ ობიექტების ეკეთებას, ისევე როგორც რესტორნების ქსელს და ცხადია, რომ მნიშვნელოვანია ის მარჟა მოგების, რაზეც მუშაობენ და ხშირად არის ხოლმე ეს ტურიზმზე აგებული. მაგრამ აი დღეს არსებული ვითარებაა, რა მოლოდინი გაქვს, თუ კი დღეს ვართ რაღაც 10 წლიანი უკან დახევა გვაქვს, რამდენად სწრაფად შეიძლება დაბრუნდეს ეს ინდუსტრია არსებულ ნიშნულზე, რაც ბოლოს იყო და რაზეა ეს დამოკიდებული? ანუ 10 წლით უკან კი ვართ ახლა ვთქვათ დღეს, მაგრამ ეს არის ინერციით, ხო? ანუ ჩვენი სურვილით არ მოხდა ეს ყველაფერი და არც ვთქვათ ის, რომ რაღაც ქვეყნის უბედურება, სოფლიო პანდემია. თან ძალიან კარგი რაც არის ჩვენი ქვეყანა მწვანე ქვეყნის სტატუსი მივიღეთ და ეს იმედის მომცემია ძალიან პირადად ჩემი ინტუიციით, ასე ვთქვათ, სექტემბრიდან ველოდები, რომ იქნება რაღაც კარგი სვლები და მომავალ წელს, ნუ ფაქტობრივად ძალიან კარგი ნაკადები იქნება, თუ ასე გავაგრძელებთ. ჩვენ არ ვიცით სექტემბრიდან, გარდა იმისა, შეიძლება ველოდეთ ტურიზმის ნაკადი ზრდას, არ ვიცით რა სიზამს პანდემია, იმიტომ რომ არ პროგნოზები შეიძლება ეს იგივე პერიოდი დაგუდეს და თუ ეს განმეორდა აი ამ გაჩერებულ მდგომარეობაში ამ სექტორმა რამდენ ხანს შეიძლება რომ გაძლოს? თუ ეს განმეორდა ფაქტობრივად კოლაფსში ჩავარდებით და შეიძლება აი რამოდენიმე მათგანი გადარჩეს, ვისაც რაღაც მატერიალური შესაძლებლობა აქვს და გაქაჩავენ რომ ხელფასი უხატონ თავიანთ თანამშრომლებს. ძირითადი პრობლემა ეს არის ახლა დღესდღეობით, რომ გადარჩენისთვის ვიბრძვით. და რამდენად შეიძლება რომ იყოს, ანუ რამდენად არის ეს სექტორი იგივე კრედიტებით დატვირთული? იმიტომ რომ ახლა ვიღაცას შეიძლება სხვა მოცემულობა აქვს, სხვა მდგომარეობა არ აქვს, ვთქვათ, ეს საბანკო საკრედიტო ვალდებულებები, მისთვის შესაძლოა უფრო ადვილი იყოს ოპერირება და
ქართულ ბაზარზე მორგებაც და ჩვენ ხო გვახსოვს ანუ ის პერიოდი როდესაც ტურიზმის ნაკადი ამხელა არ იყო და რაც იყო გახსნილი ყველაფერი ადგილობრივი ბაზრით ივსებოდა მაგრამ ვისაუბროთ ადაპტაციაზე ანუ სად ხედავს ეს სექტორი იმას რომ თქვა ადგილობრივ ბაზარზე მოახდინოს ადაპტაცია და თუ იქნება ეს საკმარისი იმისთვის რომ საკუთარი სიცოცხლის უნარიანობა უზრუნველყო ხო ანუ ის შემოსავლები რომელიც ნაკლები იქნება შიდა ბაზრის შემთხვევაში ეყოფა თუ არა ამ სექტორს თქვა ოპერირებისთვის ბევრი რამოდენიმე ობიექტი მაგალითად არა მარტო საქართველოსში მსოფლიო მაგალითიც გვაქვს ამისი გადაერთვნენ შიდა ბაზრის მომხმარებლის გემოვნებაზე აქაც მოხდა რამოდენიმე ასეთ ხა ქვერ დავასახელებ რესტორნებს მაგრამ რომლებმაც შეიცვალეს აბსოლუტურად პროფილი და გადაერთვნენ ანუ ადგილობრივ ბაზრის მოთხოვნაზე ეს ძალიან კარგი არის იმიტომ რომ მათ კრიზის მდგომარეობაში ანუ ნახეს გამოსავალი და ფაქტობრივად ზრუნავ უკვე შენ არა მოგებაზე, არამედ ზრუნავ შენ თავის გადარჩენაზე. აი როგორმე თავის გატანა უნდა შევძლოთ ჩვენ რომ ეს ერთი წელი მაინც მძიმე იქნება და იმაზე კენა ვიფიქროთ რომ რაღაცნაირად მოგება ვნახო და ვთქვათ ხა სარესტორნო ბიზნესში ძალიან ბევრი წელია ვარ და ვიცი რა ხდება და ანუ თავარია რომ გადაურჩეთ რაღაცნაირად. თეორიულად არის თუ არის შესაძლებელი რაღაცა ტიპის კონცეფციებისთვის ამ გასტრონომიული კონცეფციებისთვის რომ ოპერირება შიდა განახორციელოს შიდა ბაზარზე კონდეს წორება, მაგრამ ამავე დროს თან მას კონდეს მოგებაც. თუ ჩვენი ბაზარი მწირია საამისოდ. ბაზარი მაინც მწირია საამისოდ, მაგრამ რაღაც ვიღაცებმა შეიძლება შეძლონ ეს. მაინც აი კრეატივის ამბავში მენეჯმენტი და ის მნიშვნელოვანი იქნება ამ ხრივ, რომ აი რა. ძუ ჩვენ ხედავთ, რომ საქართველოსში უფრო და უფრო პოპულარული ხდება, თქვათ, იგივე გამოძახების სერვისი, ანუ თანდათანობით კულტურა, თქვათ, სახლში საკვების მიღების დამზადების თანთანობით ეს უფრო და უფრო ესეთი ხდება რა. ეხა მე მაგალითად ვურჩევდი რომ ბევრი გადაერთოს თქვათ ამ ხრივ, იმიტომ რომ ეხა თუ თქვათ ზაფხულია და შეგვიძლია რომ გარე ტერასები გამოვიყენოთ, შემდგომში უკვე უფრო მეტად თქვათ გამოძახების სერვისმა იმუშაოს შეიძლება. ერთადერთი პრობლემა მაგ გვაქვს რომ თვითონ დელივერი რა ქვია ქსელის ბიზნეს ები მიტანის სერვისები ძალიან ძვირია პროცენტ ძალიან დიდ პროცენტს იღებენ ფაქტობრივად არის შენი ობიექტის მოგების პროცენტი ან მაგაზე მუშაობ ესე გამოდის რა აი ეს არის პრობლემა რაც გვაქვს დღეს დღეობით და თან უცხოური კომპანიებია ძირითადად შემოსული და ვთქვათ თუ აი ამ აში ვიღაცა ახალი გამოჩდება ძალიან კარგი იქნებოდა ან ისინი თუ პროცენტს დაწევენ იმიტომ რომ 35% არის მოგებაზე რა ვიცი მეტი ხო, მაგრამ შესაძლებელია აქ მოხდეს სხვადასხვა ინოვაცია, ხო? მაგალითად ის რომ თუ გაკეთდება ადგილობრივი მიტანი სერვისი, იყოს პატარა მასშტაბის, ვრცელდებოდეს რაღაცა უბანში. ხო, აი მამას ვუმბეცაკი, რომ რაღაცა ინოვაციების სხვადასხვა ნიშა. ინოვაცია თუ მოხდება ამ ხრივ, ძალიან კარგი იქნება, ამ ნიშას თუ ვიღაცა კიდე დაიკავებს და კონკურენცია გაიზრდება ამ ხრივ. რა შეეხება იმ ანტიკრისულ გეგმებს, რომელიც შეიმუშავა ხელისუფლებამ და რომელიც გულისხმობს სხვადასხვა მიმართულების სტიმულირებას, აი თქვენი სფეროსთვის და სეგმენტისთვის რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ანუ რაში ნახეთ თქვენ ეს ხელშეწყობა და სარგებელი აი ამ გეგმებიდან? ხელშეწყობა და სარგებელი რეალურად რაღაც ანუ გარდა იმისა რაც ყველა ბიზნესმა ნახა მაგალითად როდესაც საუბარი არის ანუ იქ საშემოსავლოს ანუ ეხა აწი გვექნება საშემოსავლო აქამდე გაჩერებულზე რა საშემოსავლო გვექნებოდა ხო მაგრამ ერთადერთი ხა რასაც ვიტყოდი და ალბათ კარგი იქნება თუ ეს მოთხოვნა დადგება ეს არის დღგ-ის მარჯის აწევა იმიტომ რომ 100,000 ლარი ძალიან დაბალი არის ამ ხრევ ზოგადად ყველა ბიზნესი ამოისუნთქებდა ამ ხრევ რა ესრით. ხო, და გარდა ამისა, კიდევ იყო დაანონსებული ესე ვთქვათ, სხვადასხვა ხელშეწყობა, იგივე აწარმოეს საქართველოსთან, სესხებიზე ხელშეწყობა და ასე შემდეგ. ანუ ეს სექტორი თუ საჭიროებს დამატებით ინიციატივასა, ვინმე შეიძლება თუ შეიძლება საერთოდ იფიქროს იმაზე, რომ პირიქით დამატებით ინვესტიციაზე, სხვადასხვა ახალი ბაზრების ათვისებას და ასე შემდეგ. ანუ თქვენ ასოციაციაში როგორ მიდის ამაზე საუბარი, მსჯელობა და გახსენებთ. ანუ ამ ხრივ ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ დღეს მაგალითად კერძო ბანკებისგან უარია
არის სარესტორანო ბიზნესზე, მთლიანად საერთს განიხილავენ საერთოდ ჩვენ მას კრედიტების გაცემას ჩვენ სექტორისთვის და ამ ხრივ თუ სახელმწიფო დაგვიდგება რაღაც მოლაპარაკებები მიდის და იმედი მაქვს რომ რაღაცას მივახწევთ, იმიტომ რომ აბსოლუტური უარი გვაქვს და გაუგებრობა ამ ხრივ. ანუ ჩვენ კი არ ვითხოვთ რომ ფული მოგვეცი, ვითხოვთ რომ სესხი მოგვეცი, რომ განვითარება ყოვოთ და გავაგზავნოთ და ვიცოცხლოთ რა, ვიცხოვროთ, გავწლოთ როგორმე. და შეიძლება თან სიახლე შემოვიტანოთ რაღაც რაღაც. ეხლა თუ წარმოვიდგენთ მაგალითად ესეთ მოცემულობას, რომ ეხა საუბარია შიდა ტურიზმზე, ხო? ჩვენ ეხა იმას საუბრობთ, რომ შიდა ტურიზმი ვერ ჩაანაცვლებს აი მოცემულობას, რაც მანამდე იყო. აი პრაქტიკულად ესე რომ ვთქვათ, ეხა ქართველები სადაც საქართველოში ცხოვრობენ, თუ ვიღაცა საშუალება აქვს, ისწრებს იმოგზაუროს, ვთქვათ, გამოიყენოს რაღაც თურქეთის კურორტები, ცოტა უფრო ესეთი რაღაც სადაც სხვადასხვა მოქმედ სერვისებს თავაზობენ, იგივე all inclusive და ქართული ტურისტული შესაძლებლობას მოიხმაროს უცხოელი მოგზაური. მაგრამ თუ კი დაიწყო ეს ქვეყანაში შიგნით, ან უბრალოდ არჩევანი არ იქნა ადამიანებს რაღაც შიშის ფაქტორის გამო არ გავიდნენ გარეთ და შიგნით დარჩნენ, უბრალოდ სადღაც საფული უნდა გაატარონ და ეს ახლა ეს იქნება ადგილობრივ კურორტებზე თუ ეს იქნება უბრალოდ სოფლებში, სავარაუდოდ გაჩნდება მოთხოვნა აი ადგილზე რაღაცა პროდუქტებზე, თუნდაც იგივე საკვებ დაწესებულებაზე. აი ამ კუთხით ხომ არ არსებობს რაღაცა ინიციატივები, რომ აი რა შეიძლება იყოს პოპულარული? თუ კი ახლა შიდა ნაკადი მიადგება, მიაწყდება ესე ვთქვათ, ესეთ მიმართულებებს, რაც არის პოპულარული, სხვადასხვა კანიონი იქნება თუ ასე შემდეგ, იქ ადგილზე გაჩნდეს სხვადასხვა ესე თქვა ატრაქციები და სერვისები, რომელიც გასტრო ბიზნესს ეხება. ეხლა ყოველდღიურად მაქვს ხოლმე საუბარი ზუსტად ამის ამასთან დაკავშირებით სხვადასხვა მცირე მარნებთან, რომლებიც რეგიონებში არიან და ზუსტად ამას გავდივართ ხოლმე ამ საკითხებს, რომ თქვათ ფასები მოარგონ ქართველ მომხარებელს, ასევე გემოვნებაც რომ მოარგონ, ეს უცხოელის გემოვნება აბსოლუტურად განსხვავდება. მით უმეტეს სხვადასხვა ქვეყნები სხვადასხვანაირად აღიქვამენ გასტროტურიზმს, რაც შეეხება რეგიონებში გასვლას და ყოველდღიური კონსულტაციები გვაქვს ამასთან დაკავშირებით. ებით და რა თქმა უნდა ატრაქციები ეხლა კი არა ისედაც საჭიროა. ანუ შეიძლება თუ არა ამან მე ხა ცოტა წინ უსწრებ მოლეას, მაგრამ იცეს ერთგვარი სტიმული, იმიტომ რომ მე ზუსტად ამას ქვეყანაში მოხდება ის რომ უცხოელი ტურისტი შემცირდა და შიდა გადაადგილება ესე ვთქვათ გაიზარდა, აპრიორი მოუწევს ვთქვათ ამ რაღაცა სხვადასხვა ამ სერვისში ჩართულ ობიექტებს ამაზე მორგება, ხო? და რა შეიძლება რომ გაკეთდეს იმისათვის, რომ სანამ უბრალოდ რაღაც გამოცდილება და დაგროვდება ინტუიციით, წინასწარი მიგნებით მოხდეს ადაპტაცია, ამგვარ აუცილებელი ადაპტაცია უნდა მოხდეს, სხვა გზა უბრალოდ არ გვაქვს ჩვენ და თან მე ვფიქრობ რომ წლევანდელი წელი მაქსიმალურად შეგვიძლია გამოვიყენოთ, ერთგვარი აი გამოცდა ჩავატაროთ და ტრენინგივით ვისწავლოთ, ვთქვათ განვითარდეთ წელს და რო აი მომავალ წელს შევხვდეთ უკვე ევროპელ ტურისტს, სადაც ეს დიდი რეკლამა მიდის საქართველოსი, ნახეთ ალბათ უკვე სხვადასხვა ეს ძალიან ბევრი ადგილია ისეთი, რომელიც აი არის დაცული ტერიტორიების სააგენტო, არის სხვადასხვა ტურისტული სააგენტო და ადამიანები იგებენ თათონებით ინფორმაციას, რომ იქ არის ასე დაშფაშის კანიონი წალკაში, ან სადღაც რაღაც ადგილები, რომლის ნახვის სურვილიც ადამიანს უჩდება, მაგრამ აი თუ ადამიანი ჩავა წალკაში და ჯერ თუ მიაგნოს ამ კანიონს, არ არის ესე ადვილი, წარმოუდგენელია რომ მან იქ მიიღოს რაიმე ტურისტული მომსახურება, ნახოს რაიმე საკვები ობიექტი, რაღაც სხვადასხვა ინფრასტრუქტურა ქონდეს ან ასე შემდეგ. პოტენციალი იმისა, რომ შესაძლოა უკვე აი ამში და გადაადგილება განავითაროს ახალ-ახალი მიმართულება. კი, ნამდვილად, ეს ისედაც უნდა განვითარებულიყო ჩემს აზრით. სხვათშორის ბევრთან მქონი ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები და თქვათ იგივე ოჯახები შეიძლება რომ ეხა თანამედროვე ტენდენციებით საერთოდ არ არის აუცილებელი რომ რესტორანი, როგორც ესე ცალკეული შენობა ქონდეს, პირიქით საოჯახო რესტორნები უფრო მეტად მოთხოვნადი გახდა და ზუსტად გასტრო ტურიზმი ამას მოიცავს თავად და ეხლა მე პირადად ძალიან ბევრთან მაქვს ამასთან დაკავშირებით რა ვიცი წლებია კონსულტაციაც და მუშაობ მასთან ერთად რომ ეს განავითარონ საოჯახო რესტორნები ასე ვთქვათ. მოკლედ შექმნილმა კრიზისმა შეიძლება ერთგვარი სტიმული და მოტივაცია მისცეს რომ უკვე განვითარდეს ისეთი მიმართულებები, რაზეც მანამდე რაკი არსებობდა სხვა შესაძლებლობა, რომლის განვითარებაზეც ადრე არ იხარჯებოდა რესურსი და საქართველოს ჩვენ გვაქვს რამდენიმე
რამე, ისეთი ტრადიციული მიმართულება, რომელიც ყოველთვიანად ყოველთვის და ტურიზმზე მორგებული. Კარგი, დიდი მადლობა ქეთის სტუმრობისთვის, საუბრისთვის, ჩვენ შევეცადეთ, რომ გაგვეშუქებინა ეს ვითარება, რაც დღეიდან საქართველოში ამოქმედა და შეიქმნა, თანდათანობით იხსნება სხვადასხვა ობიექტები, საკვები ობიექტები, სასტუმრო, რაც ხელს შეუწყობს და აუცილებელი წინაპირობაა იმისთვის, რომ ტურისტული ნაკადი აღდგეს და ეს ინდუსტრია ამუშავდეს. ჩვენი გადაცემა დღეს დასრულებულია.